მეგობრებო, დღეს მინდა გასწავლოთ როგორ გადმოვიწოდოთ BNG Drive-ი, ასე ვთქვათ, ტელეფონზე. უბრალოდ შედიხართ პირველ რიგში Play Store-ში, ძალიან ადვილად გასწავლით, ეს შეგიძლიათ დაბალ მძლავრ ტელეფონებზე, მაგალითად კომპიუტერი არ მაქვს, ან რამე ასეთი მსგავსი არ მჭირდება, უბრალოდ შედიხართ, წერთ Play Store-ში Drive X, გადმოწერთ აი ასეთ რაღაც Porsche-ს მსგავსი ფოტო ექნება. პირველ რიგში თუ დაკვირდებთ ფოტოზე, ძალიან გავს რა. შემდეგ გამოხვალთ, როდესაც გადმოწერთ, თამაშში შედიხართ და აი განახებთ როგორი თამაშია, ანუ და ერთი წუთი. აი, კარგი, ახლა შვა და განახებთ, უბრალოდ არ მეცადა რაღაც საქმე გამომიჩნდა და უცებ გავედი, მოვაგვარე და დავბრუნდი. აგერ შედიხართ და თქვენ თვითონ ხედავთ როგორ ირესტურე. მე ახლა ჰაი გრაფიკებზე მაქვს დაყენებული და როგორც გინდა თქვენ ისე დააყენებთ. პირდაპირვე განახებთ როგორი რუკები აქვს რაღაცა. თქვენ თვითონ შეგიძლიათ დაედითოთ მანქანები, შეცვალოთ, იყიდოთ, იმაზე ვიგულისხმობ, უბრალოდ ინტერნეტოა რა ეს თამაში. აქ შეგიძლიათ დროის შენელება, მსგავსი რაღაცაები და მაგალითად ძახილის ნიშანი ხედავთ რუკას და აი იმას თუ დააჭერთ. იქ არის server change, დააჭერთ იმას და გიჩვენებს, ანუ server change ჩანს რამდენად გადარჩება ადამიანი. შეგიძლიათ მანქანა დაარესტატოთ, კამერები შეცვალოთ, ანუ და მსგავსი რაღაცები შეგიძლიათ დააკვირდეთ, აი ეს ხო იცით რაც არის. X-ray შეგიძლიათ ჩართოთ, X-ray გიჩვენებთ მოტორზე აქვს დაზიანება თუ რა. აი ქვემოთ ნახეთ, ტორმოზს რომ ვაჭერ როგორ წიწიდება, რამდენად ვაჭერ ამდენი გაზი აქვს, ასეთ რაღაცებს მიჩვენებს. რა ეს არის ძალიან კარგი. ანუ მოკლედ და კიდევ რა. აქ შეგიძლიათ გახსნათ Wi-Fi მანქნები, ანუ შეგიძლიათ ვიდეოს უყურეთ ისე გახსნათ, ან Google-დან, YouTube-დან. როგორ ხსნით Google-დან და YouTube-დან? უკვე იცით ვიდეოებით როგორ უნდა გახსნათ. შემდეგ შედიხართ პირველ რიგში Google-ს ან YouTube-ს თუ დაგიჭერთ, ერთი და იგივე მოქმედება უნდა გააკეთოთ. მაგალითად Google-ის დროს შედიხართ, ერთი ორი წამი დაელადოთ, გადაგიყვანთ Google-ზე, შემდეგ ერთი ორი წამის შემდეგ გამოხვალთ, ანუ რა, დაბრუნდებით თამაშში. შემდეგ YouTube-ზეც იგივეთ იქნებით და გაიხსნება ეს მანქანები. ნახეთ, მე მაგალითად განახებთ ჩემ გაკეთებულ მანქანას. ესაა ჩემი გაკეთებული მანქანა, დავასპავნე და განახებთ თუ როგორია. ერთი წუთი. გამოვიდი, აი ნახეთ ახლა ავაზი ნახეთ იმაზეც მაქვს, რომელიც მაქვს შეცვლილი ეს ის რაღაც ლუკა დავაწერე. ვაი. აი უცნობი შემთხვევით, გამიჭედა. ბოდიში მეგობრებო რა, მიჭედა ცოტა, გამიჭედა, ისე რომ რაღაც ეკრანად დაიწყო და მაგ. შეგიძლიათ ესე ითამაშოთ თქვენ როგორც მოგესურვებით, დალეწოთ მანქანები, ძალიან ელეწება BNG Drive-ს გავს ძალიან რა. და ესაა ჩემი ვიდეო. მინდა ასევე რომ მოტივით მომცეთ ხალხო და ბევრი ვიდეო ასეთ ვიდეოებს გაკიდებთ, თუ მაგალითად დამალაიქებთ, დამასაბსკრაიბებთ და ზარის სუნდაც გაწვევთ. დიდი მადლიერი ვიქნებით. ძალიან გამიხარდება ხალხო, მინდა რომ ფოლოვერები მოვიმატო და 100 000 ფოლოვერზე რომ ამიყვანოთ, ან 10 000. 10 000-იც მეყოფა, ოღონდ თქვენ ამიყვანეთ. კარგით, ვეჯიბრები ადამიანს, რომელიც მეუბნება რომ ძალიან მე გაგასწრებ, ანუ იუთუბერობაშიო და მინდა რომ შევეჯიბრო რა, მე უკვე ჯიბზე გადავედი და მინდა რომ ახალ ამ არხზე მისქნათ, რა ქვია, დამაფოლოვეთ, დამალაიქეთ და მოტივი მომცეთ და გავუსწროთ რა. მაწერია YouTube-ზე Pro G. შეგიძლიათ დამალაიქოთ. მადლობა ვიდეოს ყურებისთვის და ნახვამდის. ერთი წუთი. უიმე გამიჭედა. სულ ასე მიჭედავს, არ ვიცი რატო. რაებს აკეთებს, ე? კარგად ხალხო.